საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ჩვენი გაკვეთილის თემა ბოილ მარიოტის კანონი. წინა გაკვეთილებში ჩვენ მივიგეთ იდეალური აირის ძირითადი განტოლება. მოდით დავწეროთ და გავიხსენოთ ის პვუდრის M-ი MD-თან RT-ზე. ეს გახლავთ ძირითადი განტოლება იდეალური აირისათვის. და აქედან მივიგეთ ასეთი შედეგი, რომ პვ შეფარდებული ტესთან მოცემული მასის შემთხვევაში თუ M-ი მუდმივი არის, არის მუდმივი სიდიდე. ანუ იდეალური აირის აი ეს სამი პარამეტრი ასეთ თანაფარდობაში ერთმანეთთან და ეს ფარდობა არის მუდმივი მასის შემთხვევაში. მოდით დავწეროთ ეს M უდრის კონსტანტას. მუდმივი გახლავთ მასა. აი ამ სამი პარამეტრიდან წნევა მოცულობიდან და ტემპერატურიდან თუ ერთ-ერთი პარამეტრი არის უცვლელი და დანარჩენი იცვლება, ასეთ პროცესებს ეწოდება იზოპროცესები და ჩვენ ამ გაკვეთილებში ბოილ მარიოტის კანონის და შემდეგ გაკვეთილებში დავადგენ თანაფარდობას ორ პარამეტრ შორის, როდესაც მესამე პარამეტრი არის უცვლელი და ეს იმ შემთხვევაში, როდესაც აირის მასა არის მუდმივი, არ იცვლება, M-ი არის მუდმივი. პირველი შემთხვევა, რომელსაც განვიხილავთ, გახლავთ იზოთერმული პროცესი. იზოთერმული პროცესი არის ის პროცესი, როდესაც ტემპერატურა არ იცვლება, შეიცვლება წნევა და მოცულობა. თუ ტემპერატურაც მუდმივი სიდიდეა, მივიგებთ, რომ PV უნდა იყოს შესაბამისად მუდმივი კონსტანტა. ანუ აქ იგულისხმება, რომ ტემპერატურა არის მუდმივი, მასა თავისთავად მუდმივი ქონდა უკვე და იდეალური აირისათვის მაშინ აი ამ ორი პარამეტრის მოცულობის და წნევის ნამრავლი არის მუდმივი სიდიდე. მუდმივი სიდიდე თუ არის, მათემატიკიდან შეგვიძლია გავიხსენოთ, რა ესეთი თანაფარდობა, ესეთი ნამრავლი უკუპროპორციული დამოკიდებულება. ანუ აქედან შეგვიძლია დავწეროთ P უდრის რაღაცა K გაყოფილი V-ზე. ანუ P-ს გაზდა იწვევს V-ს შემცირებას და პირიქით V-ს ცვლილება გაზდა იწვევს P-ს შემცირებას და ანუ არის უკუპროპორციული დამოკიდებულება. შეგვიძლია ავაგოთ ამ დამოკიდებულების გრაფიკი როგორი იქნება. გადავზომოთ ვერტიკალურ ღერძზე წნევა, აქეთ მოცულობა და ავაგოთ დამოკიდებულების გრაფიკი. ის იქნება აი ესეთი ჰიპერბოლა. სხვადასხვა შემთხვევებში სხვადასხვა სახის იქნება ეს აი ესეთი სხვადასხვა მდებარეობა იქნება ამ ჰიპერბოლას. ეს რომ განვიხილოთ უფრო დაწვრილებით ეს პრობლემა, ნახავთ, რომ ესენი არის სხვადასხვა ტემპერატურის შემთხვევაში, თქვათ T1, T2-ს დროს. აქ T2 ცხადია მეტი იქნება T1-ზე. ერთი და იგივე მასის შემთხვევაში. რაც მეტია ტემპერატურა, მით უფრო ზევით იქნება აწეული ეს გრაფიკი. ამ გრაფიკს ეწოდება იზოთერმა, ანუ იზოთერმული პროცესის შესაბამის გრაფიკს ეწოდება იზოთერმა. ეს გახლავთ წნევის და მოცულობის დამოკიდებულების გრაფიკი მუდმივი ტემპერატურის შემთხვევაში. ეს გრაფიკი არის იდეალური აირისთვის მიღებული, ანუ იდეალური აირისთვის არის დახაზული ეს გრაფიკი. რეალური აირებისათვის ეს გრაფიკი ცოტა უფრო რთული სახისაა, ასეთი იდეალური სახის არ გახლავთ, როგორც იდეალური აირისათვის. ჩვენ შეგვიძლია დავხაზოთ, ვთქვათ, ჰაერისათვის, ჩვეულებრივ ნორმალურ პირობებში როგორი სახე ექნება, მას დაახლოებით აი ასეთი სახე ექნებოდა. ანუ გავს ამ დამოკიდებულებას, მაგრამ განსხვავდება კიდეც მისგან. ეს სხვადასხვა ტემპერატურის შემთხვევაში აქ P და აქ V თუ არის გადაზომილი. იდეალური აირის შემთხვევაში მიღებულ ამ განტოლებას, როგორც ვთქვით, ეწოდება იზოთერმული პროცესის განტოლება, როცა PV-ზე ნამრავლი არის მუდმივი. ანუ შეგვიძლია ჩავწეროთ ორი სხვადასხვა შემთხვევისათვის ეს დამოკიდებულება როგორი იქნება. P1 V1-ზე ტოლი იქნება P2 V2-ზე. აქედან მივიგებთ V2 V1-თან. ანუ უკუპროპორციული არის დამოკიდებულება წნევასა და მოცულობას შორის.
ჩვენ თქვით, რომ ეს პროცესი არის იზოთერმული პროცესი, როდესაც არ იცვლება ტემპერატურა. Ანუ ტემპერატურა უნდა იყოს მუდმივი. ამის გაკეთება შეიძლება, რა თქმა უნდა, ანუ ეს და რეალურად როგორ შეიძლება ჩავატაროთ. შეგვიძლია ავიღოთ რაღაცა ჭურჭელი. თქვა და აქ დგუში იყოს დამაგრებული ზემოდან. და ამ დგუშის მოძრაობით შეგვიძლია გავზარდოთ მოცულობა, შემცირდება წნევა. მოცულობის შემცირებით პირიქით გაიზრდება წნევა. მაგრამ ამ დროს ტემპერატურა არ უნდა იცვლებოდეს. ტემპერატურა რომ არ იცვლებოდეს, ეს შეიძლება მოვათავსოთ რაღაცა ისე დიდ ჭურჭელში, პირობითად ჭურჭელი დავარქვათ. მისი მასა მოცულობა გაცილებით მეტი იყოს და ამ ჩვენ ჭურჭელში მოთავსებული აირის მასაზე მოცულობაზე, მაშინ ეს ტემპერატურა და ეს პროცესი თუ ნელა გაკეთდება, თქვა დგუშის გადაადგილებას ნელა მოახდენთ, მაშინ ტემპერატურა, აი მის ტემპერატურა მუდმივად იქნება ერთი და იგივე. ანუ შევინაჩუნეთ მის ტემპერატურას აი ესეთი თერმოსტატული ჭურჭლის საშუალებით. ანუ რეალურად შეგვიძლია ისეთი პირობები შევქნათ, იზოთერმული პროცესი მივიღოთ მუდმივი ტემპერატურის შემთხვევაში, როდესაც წნევის ცვლილება გამოიწვევს მხოლოდ მოცულობის ცვლილებას, აი ესეთ უკუპროპორციულ ცვლილებას. ეს გახლავთ იზოთერმული პროცესი, იზოთერმული გრაფიკები. ჩვენ შეგვიძლია აქ მოვიყვანოთ დანარჩენ პარამეტრებს შორის დამოკიდებულება, გრაფიკული დამოკიდებულება როგორი იქნება. ანუ თქვით, რომ წნევა და მოცულობა იცვლება მუდმივი ტემპერატურის შემთხვევაში. შეგვიძლია მივიღოთ გრაფიკულად როგორი იქნება წნევის და ტემპერატურის დამოკიდებულება. მაგალითად, ტემპერატურა, ვიცით, უცვლელი არის იზოთერმულ პროცესში, წნევა იქნება ცვალებადი. რომელიღაცა ფიქსირებული ტემპერატურისთვის ეს მიიღებს აი ასეთ სახეს. იგივე შეგვიძლია ავაგოთ მუდმივი ტემპერატურის დროს დამოკიდებულება მოცულობასა და ტემპერატურას შორის. ტემპერატურა მუდმივი არის, ანუ ის დამოკიდებულება იქნება კვლავ აი ასეთი. სხვადასხვა ტემპერატურაზე, რაც მეტი არის ტემპერატურა, მით მარჯვნივ იქნება ცხადია ეს მრუდი, წრფე ამ შემთხვევაში, აქაც. აი ეს არის T2, ეს არის T1, ასეთი თანაფარდობა არის მათ შორის. ამ გაკვეთილში ამით ამოვწურეთ იზოთერმული პროცესების შესახებ საუბარი, შემდეგ გაკვეთილებში შევეხებით სხვა პროცესებს, როდესაც დანარჩენი ორი პარამეტრი არის მუდმივი და დანარჩენი ორი პარამეტრიდან თითეული არის მუდმივი და იცვლება დანარჩენი სხვა პარამეტრები. ეს არის იზოპროცესები, რომელზეც ამ გაკვეთილებში ვისაუბრებთ. გმადლობთ ყურადღებისათვის.